Tamar, მოგესალმებით და რა თქმა უნდა პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Მადლობა ინტერესისთვის. მოგესალმებით. Tamar, სხვაგვარად მინდოდა ინტერვიუს დაწყება, მაგრამ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთმა საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმი გააუქმა, გამოქვეყნდა ვლადიმერ პუტინის შესაბამისი განკარგულება, ამასთან ფენებზე დაწესებული ემბარგოც გაუქმდა. Ბუნებრივია, პოლიტიკაში მსგავსი გადაწყვეტილებები უბრალოდ არ ხდება და შესაბამისად აქედან გამომდინარე მინდა დავსვა კითხვა. Am gădat მოტილებების პოლიტიკური ფასი რა შეიძლება იყოს. Თავისთავად რუსეთი რას გააუქმებს და რას დააწესებს, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იმ არ არის, ხო? Ანუ ესე ზოგადად უვიზო მიმოსვლის წინააღმდეგი, როგორც ესეთის არ შეიძლება მე ვიყო, ხო? Რატო უნდა ვიყო? ეხა თუ ადამიანს უნდა რუსეთში წასვლა და ნაკლები დაბრკოლებით წავა, მე ამასთან არანაირი პრობლემა არ მაქვს, მაგრამ რატო აკეთებს ამას რუსეთი? ეს არის მნიშვნელოვანი, ხო? Ანუ უნდა იმის დემონსტრირება, რომ საქართველოს ხელისუფლება არის მისი ვასალი რეჟიმი და ამიტომ მიდის იმ დათმობებზე, რასაც მანამდე ის თქვა წინა ხელისუფლების წინააღმდეგ და მაშინაც, როდესაც აშკარად პროდასავლური კურსი ქონდა თქვათ იმას საქართველოს ხელისუფლებას, მანამდე არ იყენებდა. Დღეს ვართ ისეთ სიტუაციაში, როდესაც ჩვენ ან წავალთ რუსეთისკენ, ან წავალთ ევროპისკენ, აი ესეთი, აი ამ მონაკვეთში თორე საბოლოო ჯამში, რომ ჩვენი საბოლოო მიზანი ევროპა საუკუნეების მანძილზე ასე იყო და ყველა კრიტიკულ მომენტში და ყველა ისტორიულ მომენტში არ აქვს მნიშვნელობა მე-6 საუკუნეში, თუ ახლა საქართველოს ქართველი ხალხი მიიწევდა ევროპისკენ და დასავლეთისკენ, ეს არის ფაქტი უბრალოდ. Ანუ აი ეხა გადაწყდება რამდენიმე ათწლეულით კიდე ხوار გამოვემშვიდობებით შანს, რომ საბოლოოდ გავახციოთ სამშვიდობოს და ვიყოთ მშვიდობიანი, უსაფრთხო, თავისუფალი ქვეყანა, როგორც არის მაგალითად ესტონეთი ან ლიტვა ან მაგალითად ფინეთი. ახლა უკვე როცა ანუ უსაფრთხოების სიმაშიც არის, ხო, სისტემაშიც შევიდა. ანუ ჩვენი ამოცანა იქნება მაინც, ეგ უბრალოდ აი ეხლა წყდება ეს ყველაფერი და აი ხა ამ გზა გასაყარზე, მაშინ როდესაც ვთქვათ ევრო დასავლეთთან იზოლაცია, დასავლეთისგან გაუცხოვება, ესეთი აშკარა რუსეთი თავის რაღაც ერთგვარ რაღაც მათრახის და თაფლაკვერის პოლიტიკიდან თაფლაკვერების დარიგებაზე გადავიდა, რომ თქვათ აი ეს ვასალ რეჟიმს დაუფასოს ვასალობა. Da, მთავარი პრობლემა აქ რა არის? Ანუ მთავარი პრობლემა რუსეთი რომ ესე იქცევა, ეს კი არ არის პრობლემა. Ანუ პრობლემა ის არის, რომ ჩვენ გვყავს ესეთი რეჟიმი. Ანუ აქ არის ჩვენი პრობლემა, ხო? Ანუ ჩვენი პრობლემა არის, რომ თვისობრივად შეუთავსებელია ეს რეჟიმი დემოკრატიულ ღირებულებებთან და ამიტომ ვერ ასრულებს იმ მოთხოვნებს, რაც თქვა სტატუსის მისაღებად გვჭირდება და არა იმიტომ, რომ სტატუსი არ უნდა და ამასთან ერთად ეს თვისობრივად ანტიდასავლური რეჟიმი, ვთქვათ, ძალაუფლებას ინარჩუნებს იმით, რომ მოსახლეობისთვის, ვთქვათ, დასავლეთში ინტეგრაციას უკავშირებს ომს. Ანუ როგორ ხსნიან, ხო, სტატუსზე უარს, რომ ბიძინა ივანიშვილი არ დათანხმდა ქართველების ომში ჩათრევას, რომ დასავლეთს უნდოდათ ქართველების ამოხოცვა და ამის გამო არ მოქცეს სტატუსი, ხო? ეს არის ის ტყუილი, რასაც ავრცელებენ, მათ შორის დასავლეთის დაფინანსებითაც. იცით ალბათ, რომ ახლახან ანგარიშები გაუჩერეს, რომელიც სტრატკომთან იყო დაკავშირებული და სტრატკომი დასავლური ფულით შექმნილი რაღაც ერთგვარი თუმცა საზოგადოების ნაწილზე გარკვეულწილად კარგად იმოქმედა ბრწყალებში ამ გზავნილებმა. Და თავის ამოცანას ასრულებენ რამდენად ამ გზავნილით, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის მოსახლეობის 87% გაჭრილა დიდახის, რომ უნდა ევროკავშირში და აქ ხედავს საქართველოს, ხედავს ევროპაში, ამის მიუხედავად ანტიდასავლური რეჟიმი ინარჩუნებს ძალაუფლებას, ხო? თქვათ, აი ამხელა განსხვავება რეჟიმის პოლიტიკასა და ქართველი ხალხის განწყობას შორის არ შობს ცვლილებას და ამის ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ის არის, რომ შიშის კულტივაცია ხდება. Ро ай იმ დროს, როდესაც თქვათ, ევროპა გაბრაზებულია ჩვენზე იმის გამო, რომ ომი არ დაიწყეთ და ქართველები არ დავხოცეთ, რუსეთი ხო ხედავთ, აი ვიზებს გვიუქმებს და რაღაცა ემბარგო მოხსნა და აი თაფლაკვერები დაგვირიგა. აი ეს არის და ძალიან მძიმეა და ძალიან თამოყარეობაზე მე პირადად ძალიან მეხება ეს ყველაფერი. მართალი გითხრათ, უბრალოდ ვცდილობ, რომ
არ შევიხო, ვცდილობ თავს ვიმშვიდებ იმით, რომ ეს რეჟიმი მე არ წარმოადგენს, მაგრამ მეორე მხრივ რეალობა ის არის, რომ ქვეყანას წარმოადგენს თავისი ხელისუფლება და სანამ ხელისუფლებას არ შევცვლით, მანამდე ვერ ვიტყვით დამაჯერებლად, რომ აი ეს პრორუსული რეჟიმი ჩვენ არ წარმოგვადგენს და ამიტომ უნდა იყოს მთელი ძალისხმევა მიმართული რეჟიმის ცვლილებისკენ და არა რაღაცა ილუზორული რაღაც სასამართლო რეფორმების დასახვისკენ რეჟიმთან ერთად, ხო? ანუ 10 წლის თავზე რო ეხა ელოდები რო სასამართლოს გათავისუფლებს და ამასეუნები ხალხს არავინ გიჯერებს, ხო? კი ბატონო, ერთი ჩაკითხვა აღნიშნულთან დაკავშირებით და სხვა საკითხებზე გადავიდეთ. თქვენ ამბობთ, რომ ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს რა გადაწყვეტილებებიც დღეს მიიღო რუსეთმა, ხო? ეს დაუფასდა ის გადაწყვეტილებები, ის პოლიტიკა, რაც აქამდე გაატარა ქართულმა ოცნებამ, თუ ეს ავანსად არის ისეთი რაღაცა? აქამდე რაც გაატარა, რა პოზიციებიც უჭირავს ახლა მარგარიტა სიმონიანი აქებს დღეში სამჯერ, ხო? ანუ და ეს არის, ანუ და რეალურად პუტინს თავი, პუტინ არაფერს არაკეთ, არაფერს არ უფასებს. ეს დაფასების ჟესტი მას თვითონ ჭირდება გეოპოლიტიკურად, რომ ინაში სხვა ქვეყნებში და ასე შემდეგ, დღეს მისი ვასალი სახელმწიფოა და თაფლაკვერებს ურიგებს. მას პოზიციონირებისთვის ჭირდება, ხო ეს? ეხლა კრემლს მოარტყეს რაღაც დრონი და კვამლი ავიდა. ეხლა ამაზე დიდი სისუსტის დემონსტრირება რა უნდა იყოს და პრიგოჟინი ტირის იქით და საქართველოს ხელისუფლებისთვის ასეთი თაფლაკვერების დარიგებით პუტინი თავისი ძალის დემონსტრირებას ახდენს, რომ აი ესენი ყურებით ყავს დაჭერილი, ესენი ჩემები არიან და აი დავაჯილდოვე თაფლაკვერებს. ანუ ძალიან უღირსია, ძალიან დამამცირებელია ეს ყველაფერი, ვისაც რეალურად ვთქვათ რაღაცა პატრიოტიზმი, ეროვნული თავმოყარეობა აქვს, აი ეს ჟესტი ძალიან დამამცირებელია. მაგრამ ნუ ესეთი რეჟიმი ყავს ჩვენ, რომელიც გეუბნება, რომ მე ვარ ჩმორი, მე თავს ვიმცირებ, მე ეროვნულ ღირსებას გიმცირებთ, მაგრამ სამაგიეროდ მშვიდობას ვინარჩუნებ. მშვიდობა შევინარჩუნე და სამაგიეროდ დაგიცავით, რომ კაცები ქალებად არ გადაეკეთებინეთ ევროპელებს. დიახ, და ამასობაში ამბობს კიდევ, რომ პრაგმატულ პოლიტიკას ატარებს საგარეო მიმართულებით და ამით მოიტანეს მშვიდობა. პრაგმატული არის ეს სომხეთის პოლიტიკას ბიზნესმენში დაავლებაში, ან ხელისუფლებაში მოსვლამდე სომხეთს ასახელებდა საუცხო მაგალითად მთელი ჩერმა პატივისცემით ამ სახელმწიფოს მიმართ, რომელსაც თავისი გეოპოლიტიკური სირთულეები აქვს, სომხეთს ასახელებდა საგარეო პოლიტიკის საუცხო მაგალითად და რა ვიცი მე, აბა ეხლა სომხეთის საგარეო პოლიტიკა უფრო გამოადგა სომხეთს თუ ესტონეთის გამოადგა ესტონეთს, ხო? ანუ ძალიან მარტივია. არაფერი, ცხოვრების დონე უნდა შევადაროთ იქ და აქ. ადამიანების თავისუფლების ხარისხი უნდა შევადაროთ იქ და აქ. მშვიდობის ხარისხი უნდა შევადაროთ იქ და აქ. სად არის მეტი მშვიდობა? ის ვინც დასავლეთთანაა. დასავლეთში მეტი მშვიდობა ვიდრე ნებისმიერ სხვა ადგილას, ხო? ამას რა თუნდა და იმდენად ძლიერია ომი შიში და იმდენად თქვათ რაღაც არაფერის ხარ დარჩენიათ გარდა შიშის კულტივაციისა, რომ ესეთ უაზრობას ამტკიცებენ მარტო იმიტომ იმ გათვლით, რომ შეშინებულ ტრავმირებულ ადამიანებს და ქართველები მართლა ვართ ტრავმირებული ომით, ხო? ყველა ვართ ტრავმირებული ომით. ჩვენაირ ტრავმირებულ ადამიანებს რაციონალური აზროვნების უნარი წაართვან და დააჯერონ, რომ დასავლეთში გაწევრიანებით საქართველო კი არ გათავისუფლდება, სამშვიდობოს კი არ გავა და ისტორიულ მიზანს კი არ მიაღწევს. არამედ სქესი გადაუკეთდებათ ქართულ კაცებს და ომი იქნება. ანუ აი ესეთ ინტელექტუალურ შეურაცხყოფას აყენებენ ქართულ ხალხს და აი ეს ჩვენ კარგად უნდა აუხსნათ, რომ ეს ქართულმა ხალხმა არ მიიღოს. ანუ ჩვენ ეს ძალიან კარგად უნდა აუხსნათ, ნაცვლად იმისა, რომ ვაბნევდეთ, რომ აი ახლა ცოტაც მოიცადეთ და 12 პუნქტ შევასრულებინებთ. ანუ თამარ, ქართულ ხალხთან დაკავშირებით ოდნავ მოგვიანებით, რამდენიმე კითხვა მექნება თქვენთან. იქამდე მინდა კითხოთ, თქვენ ამბობთ, რომ გზა გასაყარზე ვართ დღეს და აი ამ მნიშვნელოვან პროცესს გადის ჩვენი ქვეყანა, ხო? აქედან გამომდინარე მაინტერესებს, რამდენად შესაბამისობაშია დღეს ოპოზიცია აი ამ გამოწვევებთან, რაც დღეს ქვეყნის წინაშე დგას. სად არის ოპოზიცია და სად არის პოლიტიკური სპექტრი და არის თუ არა შესაბამისობაში ამ გამოწვევებთან?
Ki, opoziției criticisas, hotis, tora dunagada, anatilot, home, pasuhis geblobebi, proporțiulat, home, taur, pasuhis geblobebi, imazet, opoziția, amdreșia, echistreba regims. Imtoro, opoziția, smagalitat, kadarceni, ce s-a zăblăba, rocondez, business, irotau, supalihos, asamartot, tau, supalihos, da, cu atigi, opoziții, da, finanseba, business, rața, tourebis, da, conebis, da, rau, mumaulis, da, cargoad, arucau și rebdes, ho, ce s-a zăblăbelea, uproporma și copilul, upro diversificire, bulli copilul, mati da finanțează scaro, mati zala uple biscarot, da, metad democratul le copilul, da, metad de pasuha. Dar nu realul, da, am colo pe scaro, opoziții, subedure bisat. Are regimii. Umbrau, ce nu opoziția, har, pasuha și gebloba, ca tau și tu inigacta. Regimii, rogoria, masat, snobiere. Iseți strategia unda da uhoedro, romelic regim s-a susțep, scho, isedat zalian zlier regim s-a opoziția am crezut zalian moi cocilebs, anu realura de mohta isro, teli, hrațeli, mocolebuli, nu, pirueli od hinaglebat, da mere, șemdegi, huticeli, uke, zalian intensivurad, opoziciur, sa protesto, amom cevos, rogorc, cartuli od snebis, ise naționalul, imodzinal, bis propagandam, tuini, Kauburgaro, ერთადერთი alternativa am regimis are naționalul მოძრაობა და ვინც არ უნდა მოვიდეს, ნაცები მოდიან, anu am polarizații, დღის წესრიგში am ყოფადა, აჯერებდა opoziția ამომრჩევლებს, მიუხედავად იმისა, ვინ იჯერებდა და ვინ არა, რომ ვიღაც მესია არსებობს, რომელიც ჩამოვა და ქართველებს გადაგვარჩენს ყველას და ამაზე იყო აგებული, ხო, ვინც ამას ეჭქვეშ ვაყენებდით და ვსვავდით, რომ anu რა დროს მითოლოგიაა და რაღაც თანამედროვე პოლიტიკის კეთებაზე ვილაპარაკოთ ხალხო, ჩვენ ვითვლებოდით მოღალატეებად და Pizina șecari, dar arată să nu. Es daim, scuraho, este ca rodesat cu toate mesianisturi, driste strigi, ce am o ingra, opoziția ahmočta, am pola prins de angreve și. Mere opoziției, spui, schoan, ahmočta, arată să iert motivatorii, didi puli, mitoro, ce ai tu alor, pizina ivanișul, puli zgareșe, rogoruna mugo, da, amito, și narsi, dacă arges pacto privat, opoziția urma, zaleb, ma da, da, itzkes, ai dit puls rașit de bine, nimis garșemo, alianse biscete banu, zemudan cu emot carnahit. Am asoba și opoziția. Am tlianat moțcoda cartul halks. Anu, ai televizorul, ceartă, medzan, mida. Girebule, barga, ciniat. Girebule, bastras, rase, zahit. Ki, gasa, gabea, pola, sunda cartulul, botun sahlobi, sotunda, șudi, procentis, mizgausat, opoziția sa, cesa, unda, da sau leci. Mare, ez da sau leci, razgulis, mops, razet gas, rogor mușau, ven da sau luri partie, bi, rarolia ca momcevos, da sau leci, anu, șen tu amas aranicep, igiwe rol saranicep, șen samomcevos, rarolic, Europa și a camomcevos, horo, și n-ar sunda moasmenino, producti, șes tauazo, amangaiazros, roșen, misasike tot slile pe zgamoic, obsta, camoides, dagi, ce răspare, da? Carșe moț, da, mi-a nevoit să mă uțăm, da, ce răspare, da, ce răspare, ho? Am isnat sfat, în telies periodi, idga, toate opoziția urmă zdravă, rău, coordinatorul bise mazer, omul se tarce un nebiste în chira obdrenda, am în gamă, uite, strul liga uțhove, ba, am obce voltan. Am ito, ce în guac, este situația, sistemul, rate, este tu, sunt auroba, mi-e vire, trodesat, caos, zalian, este tim, capio, canțcobis, prodasauleli, am omceveli, odhmozat procent, am de odhmozat și udi procent, am bob scoro, euro ca și și unda, da, odhmoz zemotari, NATO și gata uria nebis surole, bia nu, zandi diricuia, sakartolos, mosahleobis, udi desi, gadam scoete, irau, e la nair, absoluturi, umbravle soba, ministrapis, da sau letiske. Andros, caos, da sau letta, naieset, da pirispireva și șesuli regimi, da cuileva suera herhep, cuileva suera herhep, imitoro, alternativa sa-ți bmak, da carguli halhtan. Alternativa sa-ți bmak, da carguli halhtan, da akedan gamon dinare procesi ari gatehili. Am istuit, ogon, ez gamostore badia, da imaze iolat gamostore badia, uidres cu epsta armă udgenia. Ce ne-a dat idihani, amaze ulapare copta, pe la guiti tepsu aut, coenig, zagrzelig, za, mara, haho, ez ari gza. Da, tu democratiul îți flile bagvinda, da, meu tuliro democratiul îți garda, ara n-ai îți flile ba, cuen, cuen se rău nu-l miznep, ta n-ar da guahlo, eu psami tot, cuan ai îți flile ba, sme sertu, ta arți ganui hilau, da arți uireb, tu democratiul îți flile bagvinda, amași, monați leuba, unda miros, halhma. Schvana era dvetoteva, democratul îți flile ba, da. Am halhma, unda ți-a cutari tavi daina hos procesi, ise, roai, cravața, Cioen zbelat sucir, sanic, tundat, ravața, argamodis, am anul. Stvit interes sunt da hedau des procesi. Am istuit, politicul ma parte, ma pirolric și unda șeknan, is și narsi. Rad zganscoabul politicul gemov nebis amov cevels. Sa kutartau sa apauni nebis, sa da sa partie bis și narsi. Hutebit, anu, me ce mi și narsi. Ima sari tanhme bit, tamar, es real urad, se cuadr, grzeli procesia.
მე არ ვეთანხმები, რომ რეალურად გრძელი პროცესია, ეს არის ერთადერთი პროცესი და ეს პროცესი შეიძლება წავიდეს გაცილებით მალე. მე ვერ და ანუ კრიზისი როდის შეიქმნება, როდის დაიძრება, თქვა, ცვლილებები, ჩვენ არ ვერ გვეცოდინება, მაგრამ შენ თუ გამზადებული გაქვს ალტერნატივა, რომელიც არის დემოკრატიული, რომელიც ამომრჩევლს თავაზობს სამართლიან მართსაჯულებას, რომელიც ამომრჩევლს თავაზობს უსაფრთხოებას, რომელიც ამომრჩევლს თავაზობს კეთილდღეობას, უკეთეს განათლებას და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი თუ მზადდება, კრიზისი როცა იქნება, გასაგებია ცვლილებების ენერგია, როგორ გარდაქმნა ქუჩაში გამოსული ხალხი და როდესაც ანუ იყო ხო ეხა 7-8 მარტის აქციებიც იყო ძალიან ძლიერი პროტესტი და მხოლოდ მაგიტო დაიხია უკან ხელისუფლებამ რომ დაინახა რომ ეს ხალხი უკან შემბრუნებელი არ იყო უკან და უკან გამოდიოდნენ მაგრამ ამ ხელა ენერგია პროდასალური ენერგია არ გარდაიქმნა ცვლილებების ენერგიად იმიტომ რომ ცვლილებები რას მოიტანს არავინ არ იცის იმიტომ რომ ერთი ის რომ ამაზე ძალიან ცოტა პარტია მუშაობს და თქვა ჩვენი გამონაკლისია ამ შემთხვევაში ჩვენ მუშაობთ და მეორე ამაზე არავინ არ ლაპარაკობს სატელევიზიო დღის წესრიგი ამას არ ეთმობა აი მარტივად შეხედეთ ლევან ეხლა იყო აქონდროპლაზიით დაავადებული ბავშვების დედების პროტესტი ხო და მიდიოდა ეს პროტესტი და ძალიან მიხარია რომ მათი გამარჯვებით დასრულდა ძალიან კარგი მაგალითია და კიდე ჯაჭვური რეაქციით აგერ მის რა ქვია ონკოლოგიური პაციენტი ბავშვებისთვისაც მოიტანეს სიკეთე ხო იმიტომ რომ როჯინიანდებოდნენ მაშინ გამოვიდნენ და ისინი დააფინანსეს ანუ ეს ძალიან კარგი რაღაცაა მაგრამ როდესაც ოპოზიცია ფეხებს აბაკუნებს და იძახის რომ ამ დედებს უნდა მივცეთ წამალი მაგ დროს პასუხისმგებლიანი პარტიების ხდებიან პასუხისმგებლიანი მედია მათ ეძახის და ეკითხება რომ ამ თავრობას რო აგინებს თქვენ როგორ აპირებთ ამის მოგვარებას. იმიტომ რომ მარტო აქონდროპლაზია ხო არ არსებობს. იქ სხვა სინდრომი, რეტის სინდრომი, ბევრი იშვიათი დაავადება. ყველა ამ დაავადებას აქვს თავისი ინტერეს ჯგუფი. როგორ ვანაწილებთ სამართლიანად ბიუჯეტს, რომ არავინ თქვა ადამიანების ხმაურზე და კანცელარიასთან წოლაზე არ იყოს დამოკიდებული ეს ადამიანები წამალს მიიღებენ თუ არა ხვდებით და აქ ადამიანების ჩანან ჩვენ როცა ამაზე ვსჯელობთ, ხო აი კონკრეტული აი ამ იშვიათი დაავადებების ბავშვების მშობლები და ის იჭერს რაღაც ბმას, რაღაც საერთოს იჭერს პოლიტიკურ სპექტრს და მე თუ ეხლა ეთერში რომ მივდივარ სულ იმაზე ვლაპარაკობ ნიშამ რამდენი ჭამა ან 12 პუნქტს რაღაცა ილუზორულ შეასრულებს თუ არა ეს რომელიც შინაარსისგანაც დაცლილია ცალკე აღებული 12 პუნქტი და უშუალოდ ადამიანებს კონკრეტულ ინტერეს ჯგუფებს არ ეხება ესე ცვლილება არასოდეს არ მოხდება ანუ უნდა ადამიანები შემოვიდნენ ჩვენ შინაარში კონკრეტულ ადამიანებს უნდა სანქცირებული სასამართლო გაქვს ხო ძალიან ცუდია გავიგეთ მურუსიძე ცუდია მაგრამ ოპოზიცია რასაკეთებს რომ იმას იმ ადგილას ახალი მურუსიძე არ ამოვიდეს ან ისევე არის თვალოს მურუსიძემ ფერი როგორც წინა ხელისუფლებიდან ამ ხელისუფლებაში იცვალა და მერე შემდეგი რეჟიმის სამსახურში ჩადგეს რას ვაკეთებთ რას ვუპირისპირებთ ამაზე რატო არ მჯელობთ აი ეს არის ოპოზიციის პრობლემა რაც შეეხება ადამიანებს ხალხს ამომრჩევალს დემოკრატიულ ცვლილებებს სჭირდება ხალხი ხალხის მონაწილეობის გარეშე დემოკრატიული ცვლილება ვერ მოხდება თავისთავად სიტყვა დემოკრატია ხალხის მონაწილეობას გულისხმობს და ხალხის გარეშე შინაარს კარგავს სხვანაირი ცვლილება რომც რეალისტური იყოს ჩვენ არ გვაწყობს სხვანაირი ცვლილება ეროვნულ ამოცანებს კიდევ უფრო დაგვაშორებს მაგრამ რეალისტურიც არ არის ეს თქვენი Facebook პოსტიდან ამონარიდია. სწორედ აქედან გამომდინარე მინდა კითხვა და მაინტერესებს თქვენი დაკვირვებით. ვინ არის როგორ დაახასიათებდით ქართველ ამომრჩეველს? რას აქცევს ყურადღებას? რა არის მისთვის მნიშვნელოვანი და ასევე როგორ ფიქრობთ, როდესაც იღებს გადაწყვეტილებას, მისთვის რამდენად მნიშვნელოვანია ამა თუ იმ პარტიის იდეოლოგია? კი ბატონო, ამომრჩევლისთვის, კი, ქართველი ამომრჩეველი არის ჩვეულებრივი ამომრჩეველი და ახასიათებს. ბევრი ისთვისება, რაც უნდა ახასიათებდეს მის მდგომარეობაში, ვთქვათ, აი პოსტტოტალიტარიზმ, ა ტოტალიტარულ სახელმწიფოს ახალ თავდაღწეულ სახელმწიფოს რაც უნდა ახასიათებდეს. ოღონდ თავისი უნიკალურობა აქვს, ხო, ანუ ხშირად გვიფიქრია ხოლმე იმაზე და მიმსჯელია კიდე, ვთქვათ, აი ჩემ იმის გამო რომ ევროპის საბჭოში ვიყავ, ხა ბევრი პოსტსაბჭოთა სივრციდან ბევრი ესეთი მეგობარი მყავს და აი ჩემ ლიტვალ მეგობრებთან მიმსჯელია კიდეც, რატო ძლო ლიტვამ უფრო მალე ის რაც საქართველოს ჯერ კიდე ვთქვათ აი უდაბნოში მიდის და თითქოს სანამ 40 წელს არ შეასრულებს სამშვიდობოს ვერ გავა ხო რატომ მოხდა ეს და ძალიან მარტივი პასუხი ამაზე ანუ ბალტისპირეთში საბჭოთა ოკუპაცია მოხდა 40 მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ხო და რეპრესიები საბჭოთა რეპრესიები ესე არ შეხებიათ ბალტისპირელებს და ჩვენთან რა მოხდა ჩვენ
ანუ კონსტიტუცია 1921 წლის კონსტიტუცია შეიძლება ბევრად წინ იყო ვიდრე ბევრი თანამედროვე ევროპული კონსტიტუცია. ჩვენ მაგ დროს გვყავდა 5 ქალი პარლამენტში. რეალურად ახლა ერის კოლექტიური ვთქვათ ხასიათი ისაზღვრება იმით, რაც ამ ერის კოლექტიურმა მეხსიერებამ შემოინახა, ხო? ალბათ უამრავი ადამიანი ჯღაბნიდა ლექსებს, მაგრამ ჩვენ რუსთაველი შევინახეთ. ალბათ ახლა მწერალიც ბევრი იყო და პოეტიც და ასე შემდეგ, მაგრამ პუბლიცისტიც, მაგრამ ჩვენ ელია ჭავჭავაძე შევინახეთ, ხო? ანუ ადამიანი რას იმახსოვრებს, ერი კოლექტიურად რას იმახსოვრებს, იმის დისაზღვრება იმისი იდენტობა. ანუ ქართველი ამომრჩეველი, ქართველი ერი თავისი ბუნებით და ეს არ არის ჩემი სიტყვები, არის ევროპული. Anu, ეს არის ევროპული ამორჩეველი, ევროპელია. Და რო შეხედოთ სახელმწიფო მოწყობის წესსაც, როდესაც ვთქვათ, ანუ ეს არასდროს არ ყოფილა უნიტარული, ხო, სულ სამთავროებად ვიყავით, უფრო ფედერალური იყო საქართველოს მთელ ტერიტორიას რო შეხედოთ. ესეც არ არის ჩემი სიტყვები, გენერალი გიორგი კვინტაძის სიტყვებია. Შენი ერი მის ინტერვიუ დავს რადიო თავისუფლებაზე ქართველი ერის იდენტობის შესახებ, ხო? Anu, ესენი ვართ, უბრალოდ ერთი ეგარი, რომ 21 წელს, როდესაც ბოლშევიკური ოკუპაცია მოხდა რუსეთმა, როდესაც დაგვიპყრო 20000 კაცი გაჟლიტეს. Anu, თუ კი ვინმეს თავში ტვინი ქონდა, ევროპულად აზროვნებდა, რამე დაუწერია, ევროპულად ეცვა, anu, მეხსიერების პოლიტიკა დაიწყეს, ამისთვის ჯერ გააქრეს ხალხი, ამოგვლიჯეს ტვინი, განადგურეს ჩვენი პოლიტიკური ელიტა, სასულიერო ელიტა, კულტურული ელიტა, სამხედრო ელიტა. ეს ხო გააკეთეს ეს ყველაფერი და მერე დაიწყეს ისტორიის შეცვლა. Რო წაშალეს ყველანაირი, ანუ ორველში რაც არის 1984-ში აღწერილი ის ხო საბჭოთა კავშირზეა, ხო, რეალურად და რა პოლიტიკით მოდიოდა. წაგვიშალეს ყველაფერი საერთო ევროპულთან და შექმნეს რაღაცა ქართველი ეთნოშოვინისტის ხატი, რომელსაც აი ეს ეთნიკური უპირატესობის განცდა შეუქმნეს სხვა ეთნიკურ უმცირესობებზე, რომ ერის სახელმწიფოს იდეა რთულად დამკვიდრებულიყო, რომ სომეხს, აფხაზს, ოს, ქურთს და ყველას, ნებისმიერს ბერძენს თუ რუსს თუ ნებისმიერ ეთნიკურ ჯგუფის წარმომადგენელს საქართველოში ეცხო რა თანასწორად, ამითი ჩაგვიდეს ნაღმები და ჩვენ ეხა როგორც საზოგადოება უმკლავდებით ამ ყველაფერს. ამიტომ როდესაც საქართველოს საზოგადოებას ლანძღას უწყებენ ხოლმე და ასე შემდეგ, ყოველთვის სუმინდა ხოლმე რომ მოწყალების ფარდა ჩამოვაბარო იქაურებას, ან ძალიან ვეჩხუბო იმათ, რა თუ არ ვეჩხუბები, მაშინ გავეცალო. იმიტომ რომ არაფერი ქართულ ხალხს არ ახასიათებს ისეთი, რაც არ უნდა ახასიათებდეს იმ ტანჯვაწამება გამოვლის შემდეგ, რაც მან გამოიარა. მაგრამ ამავდროულად ჩვენ უნდა ვიამაყოთ ჩვენი წარსულით, იმიტომ რომ ობიექტურად ესეა ჩვენ რა ვიღოთ ილია ჭავჭავაძე, იაკობ გოგებაშვილი, ამას ჩვენ ვაცოცხლებთ ეხლა, რომ ადამიანებს კავშირი დავანახოთ, რომ ჩვენ რასაც ეხლა ლაპარაკობთ, ჩვენსაც კი არ ვლაპარაკობთ. ნიკო ნიკოლაძე ლაპარაკობდა იგივეს, ილია ჭავჭავაძე ლაპარაკობდა იგივეს, ერთ-ერთში იგივეს ვიმეორებთ და მთელი აი ეს პროპაგანდა, რომ თითქოს ლიბერალური დემოკრატია და ის და ჩვენ ზოგადად ვართმევთ ქართველებს, რაიმე ტრადიციას არის ტყუილი პირქით ვაბრუნებთ ტრადიციულ ველში, ტრადიციულ სიურცეში, აი არ ვიცი, აი მერაბ მამალდაშვილს რომ მოусმინოთ, აკაკი ბაქრაძეს რომ მოусმინოთ, შინ დაბრუნებაში რასაც გულისხმობდნენ, აი ამას ვაკეთებთ, რომ დავინახოთ, რომ აი ილია ჭავჭავაძე და ვთქვათ იგივე იაკობ გოგებაშვილი და მთელი ეს რაღაცა ნიკო ნიკოლაძე და მთელი ჩვენი საგანმანათლებლო ელიტა, მთელი ეს ფერგდალეულები, ვაჟა ყველა არის ის, არის ევროპული და საქართველოს მოიაზრებდნენ ისინიც იქ, სადაც დღეს ჩვენ მოიაზრებთ ჩვენ თავს ევროპაში. Და აქედან გამომდინარე და ანუ ხალხს გინდა რომ გავაგრძელო? დიახ, დიახ, მინდოდა ეს ნაწილი. ხალხიც, ანუ ეს ქართულ, იმიტომ რომ აი ნახეთ თქვენს პოსტში ამბობთ რომ მათთან უნდა მივიტანოთ ძირითადი გზავნილები და ისინი დავარწმუნოთ, ხო? რასაც ჩვენ ხედავთ ბოლო პერიოდის განმავლობაში, არც თუ ისე წარმატებით ახერხებს ამას ოპოზიციური ფლანგი. კი, ამას თავისი მიზეზები აქვს. ერთი პირველი მიზეზი ის არის, რომ პროდუქტი არა აქვს ოპოზიციურ სპექტს და ვისაც აქვს იმისი პროდუქტი არ ჩანს, იმიტომ რომ ეს არ არის განხილვის საგანი. ანუ აი შევხედოთ ქართულ საზოგადოებას და ცოტა აი ბიზნესის კუთხიდან გადმოვხედოთ, ხო? მაგალითად, ჩვენთან არსებობს ბანკები, არსებობენ რაღაცა სადაზღვევოები, არსებობს რაღაცა სასტუმროები, რომლებიც ქართულ მომხმარებელს დასავლური სტანდარტით, ეგ თანამედროვე დასავლური სტანდარტით ეკონტაქტებიან, ხო? ანუ პირისპირ ერთობა აქვს აწყობილი. ყველა რაღაცა საფთი აქვს, სქელს რაღაც სქემას თუ იქ რაღაცა სამაღაზიების ქსელს აქვს რაღაც თავისი ერთგულების ბარათი, საიდანაც რაღაც კონკრეტული ადამიანი, ანუ პერსონალურ ურთიერთობას არის შეჩეული ქართველი მომხმარებელი ქართულ ბიზნესთან. აი დასავლურ თანამედროვე სტანდარტით. და პარტიები როგორ ეკონტაქტებიან აბა ამ მომხმარებელს?
Partidele amorcevo se contactează bine. Arceunele din arceunele vom de arana ei ricăușiri matchori sara regarda ei misaru acțiile de ce am ei guanon marșut câbit. Aies. Da, anki de televizor și mi dis nagața sara cu ea gaugebare regine. Da, am dros informații să ni aguari gazdilii a atașcer. Ima asta și dar abit rasat cu oțiți listii în Adamian și ceva știri de boda. Ho? Anu, Adam e concurenția, Adamian e scurat de baze, are uche durasat gazdilii. Am ito business știri de bahal, metode bim, istuistro, am Adamian e scurat de baze, ei narcinos, mi pros, cliente ba dai toz, da, se șemde. Piris pe urtier de baze, da, ma tebi tipul li scarjoazea, ho, gada suliam, ascocoi la ocheda, travi, ho, ga, te ești gulebis, paratebi, ho, rau, ho, caut, pirade bankiri, albat, ho, cravața, mom sahure bași, uirața, gem sahure batici, tu istanu da mihui de tam, cum bank și da. Igiva, mom hmare beleare, am omceveli, da, am omceveli, tan, mom hmare, moi srapke, urtier topi, standarde, ari dar cenili, vaza, uria tasianit, levis, șuași, sadratra. Ai este. Nu televizorul din ragața epse, ma șobi unde, în televizorul din unde am ichtes, am hela niaguar și sa damiani, romeli, partia razgana sa hireps. RTS este anu, comunicații spormact, storia sa tobi. Televizia ți-a dat niște bani, televizia și unde ai smodes, hmauri, mumauri și sa hebda, ma urebeli unde hedau de simasro, televizia și zis, halhi romeli, mis mumauri, zemi, gelops, magram, es, sac mari si aricneba, poela partia muna garbios, rar, tau și narsi, daitro sam și narsi, halhi smudzieba, pati viste și îndega. Am și nars, argad dachtez, argad mochtez, sachetichit, trebuie să am hasiat de gai guzeb, sa hoalme ore, aici e nos, mkari baza, da, e mkari baza unde ibrdodes, mene arce un nebzet, suile bebistuis. Pulit nakidi, coordinatorul, vrom lebiți, șarșan nemaze, patriot talian se mușau dren, elska, haria se mușau dren, da, mama valcal, șezleba, nacebze i mușau, amatze, verdad geba, cartuli democratia. Ara mi doro mat patim sarce, an ragața, criminalul sachete ben rames, ara, ubrau de ese, ese, democratiul. Nu le va suverga mai mult, Timitoro. Tu, dacă era Bulhalk și Asakme, regimii. Da, bizina Ivanișului, zemodan damatebul, hovel tu supramet halsi kiravs. Cioen, și narsi tunda avantot, es halhi, și narsi tantebulia, Europa și unda, eha, am Europa și vistrogor micro, secunda, va ce not, gavina celot, es 80%. Partie bandă, mă ugot, ese ocnebas. Schwag za arar se vop subra. Și narsi avantot halhi. Asustat egmax mhedvelo bașiro, desat ghekit hebit procesi hoara, arikneba gdzelit, korom adamianebis, septukat și narsit, anteba moaherhon, partie baromlebit, anteba romlebit, comunicații problema, cam desu sulconiat. Magalitat de ratog anul tuli huargahta, halhi anul ta aento, halhi ro desat, mistuis dvipas, ragat za emukra, ho? Anu, ai întotdeauna nahit rați muhta, da, ai întotdeauna. Nu, vreau, mi-a mai tu zis pasi unda i ho, si strasat la Krakow, da, ai întreba magazet. Rați mi-a tu zis pasi, ai întreba, da, mi-a ne-a mi-a șoblevi, da, n-a întrebulevi, unen, rodesat sa kme mati va ușe bis, ta man se hebo, da, ho, Adamian i-a spus, nici nu l-am tema ze unda i la parako. Eha modi și na ente, ima ze rome, virața usamar tot momekca, ama ze șele bara, vinara im to smara, rodesat ce nima ze la parako. Ro, rats, rats, adamiane, viscargo, jup se heba, ho, ce înguac, veurie se tema, eha, napisim sa jule, vis tema, zegua campania, nu e sari, ce în pasuhi, mokala kebis, monatile, vis gazar, da marca jule, vis proces, și da, sistemis mierdanișul, mosa martile, vis da balanseba, napisim sa jule, vis mokala kebis, ro, cu at regim, tau sur dat, tau spali sa martos, genert, na bijate, es miguacnia, genocid, disariar, vis campania, uac dat, hebuli, miguacnia, ro, sau kete so pasuhi, regim, sante, da, sau propaganda, ze, cartule, vis consolidația, im temis gar. Chemo rats qoveltvis gvaxsenebs rusetma ra chaidina kho rogorc holokosti aertianebs kartvel ebraelers ustad ise unda gagoertianos chven abkhazetchi rusebis mier chadenolma danashaulebma amistvis chven kampania unda gavtsiot da ravi shevtankhtet ertianoba oro laparakoben ai martivia kho napitsin sajulebit ringve tankhmebit gavertiandet ertianoba ingvertiandebit gavertiandet ai es ese mesmis nabijnabij ragatsa shinarsis garkveva da mere ragats rukis mokhazoa ro ai vine tankhmeba ერთმანეთს და რომელი პარტია სად დგას, მაგრამ ასე გავერთიანდეთ რა რასე, ანუ უაზრობა მე არ მიყვარს. ერთიანობაზე რა თქმა უნდა ერთი კითხვა მექნება, ჩვენი დრო იწურება, მაგრამ ერთ-ერთ ინტერვიუში თქვენ ამბობთ, რომ ამომრჩეველი გაყოფილია ორად, არის სტატუს კვოს ამომრჩეველი, რომელიც ქართულ ოცნებას ადგილებს ხმას და მეორე არის სტატუს კვოს გადამრჩეველი.
დღეს იგივე აზზე ხართ, ამ მიმართულებით რამის შეიცვალა? სანამ პარტიული მრავალფეროვნება არ გამოჩნდება მათ შორის ოპოზიციურ სპექტრშიც და არ გაინახავს ის ადამიანი, რა განგვასხვავებს ერთმანეთისგან მედალელოს, სად შეგვიძლია ვითანამშრომლოთ და სად არ ვითანამშრომლებთ, არასოდეს, რა განგვასხვავებს მედაშალვა ნათელაშვილს, ყოველთვის ასეთი ბიპოლარული იქნება და ყოველთვის აღმოჩნდება ამორჩეველი, რომელიც თამაშ გარეთ არჩება და აი ეს თამაშ გარეთ არჩენილი ამორჩეველი მოაგებინებს ბიძინას. Ყოველთვის, ანუ თუ ჩვენ არ ვილაპარაკეთ ჩვენ განსხვავებებზე, ვერ გავაფართოვებთ საპროტესტო ელექტორატს, იმიტომ რომ როდესაც ბიპოლარულ იმაში პოლარიზაციაში, ანუ ან მიშასკენ უნდა იყო და ან ბიძინასკენ და დღეს ესეა გაყოფილი, ხო? ამორჩეველი იკარგება. Იმიტომ რომ არ მიყვება აქეთ-იქით და შენ თუ კონკურენციას არ აჩვენებ და მე არ მაძლევ შესაძლებლობას დემონსტრირება გაუკეთო, რომ რომც მოვიდეს ნაცმოძრაობა, იმას არ მე შევაკავებ. Და ვთქვა, გავიტან ჩვენსას, რომ თავს ვერ გავიდნენ და ამისი შესაძლებლობა, ამისი დემონსტრირების, რომ ჩვენ შეგვიძლია დიდი ძალების დაბალანსება, მათ შორის პატარა პარტიებს არ მოგვეცა. ყოველთვის თამაშ გარეთ არჩება ის ამორჩეველი, რომელიც თქვა, აი ამ ბიპოლარულ სივრცეში თავის ინტერესების გამომხატველს ვერცერთ პოლუს ვერ ხედავს და ასეთია 70% მაგას იძახის, ხო? კვლევებიდანაც ხო ჩანს, რომ 60-ციდან 70%-ამდე არის იმ ხალხის რაოდენობა, ვინც იძახის, რომ რომელიმე პარტია მაინც, ანუ რომელ არც ერთი პარტია არ წარმოადგენს და მხოლოდ 13%-ია იმ ადამიანების წილი, ვინც იძახის, რომ ერთი პარტია მაინც წარმოადგენს. ანუ ეს ქართულ ოცნებასაც ეხება. ქართულ ოცნებას ყავს ამომრჩეველი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ იმ ამომრჩეველს ქართული ოცნება მოსწონს. ალტერნატივას ვერ ხედავს უბრალოდ. Da, ეს ალტერნატივა უნდა დავანახოთ და თუ მრავალფეროვნება და თავისუფალი კონკურენცია არ შევქმენით, ვერ დავანახებთ. ვერ დავანახებთ ყველა ერთნაირი ვეგონებით. ყველა და ერთი ადამიანის დაზიანება დაგვაზიანებს ყველას. Ну, конкуренция всё. Вы კვლევები ახსენეთ, თამარ და ბოლო კვლევებსაც ნახავდით, ხო? რაც გამოქვეყნა სოციოლოგიური გამოკითხების, ნახეთ, რომ პატარა პარტიების რეიტინგი ისევ და ისევ 1%-ი და 3%-ამდე მერყეობს. ამის გათვალისწინებით, როგორ წარმოგიდგენიათ 2024 წლამდე რა რესურსი აქვს და შესაძლებლობა ამ პარტიებს, რომ გაზარდონ თავიანთი, ასე ვთქვათ, რეიტინგი საზოგადოებაში და რაღაცნაირად თუ გაერთიანება არ მოხდა, ცალ-ცალკე რაღაცნაირად ისეთ ძალად ჩამოყალიბდნენ, რომ წონიანი გახდნენ ქართულ ოცნებასთან მიმართებაში? აი, რა პრობლემებიც აღწერე მანამდე, რომ ამორჩეველთან კომუნიკაციის სწორი ფორმები უნდა შეარჩიონ, რაც აღწერე, რომ იგივე ტელევიზიამ საშუალება უნდა მოგცეს ტელემედიამ, იმიტომ რომ კი არ მიყვარს მე ეს ტელემედია და იქ ჯდომა კი არ მიყვარს. უბრალოდ მოსახლეობის 80%, 70% ამბობს, რომ ინფორმაციას ძირითადი წყარო არის ტელევიზია. ანუ პოლიტიკურ დღისწრებზე წარმოდგენას მაინც ქმნის ტელევიზია და ჩვენ ტელევიზიამ უნდა მოგცეს შესაძლებლობა, რომ ჩვენი განსხვავებები წარმოვაჩინოთ და მაგიტო ვითხოვ, რომ აი დაგსვას, არ ვიცი, მე გახარიასთან და ვიმსჯელოთ მართსაჯულებაზე, ვიკამათოთ. დიდი ბახურებელი ტელეკომპანია იმეც ყავს, მაგრამ არ ამგონია იქ ოპოზიციური. აი მსგავსი რამე დაიმართოს, მაგრამ სამწანუ იმედირში რო იყოს პრობლემა, რა გვიჭირს? ანუ ოპოზიციური მედია ზუსტად ეგრეა, ხო, მოწყობილი? ტევ პირველს თუ არ ჩავცვლით, ეგ არის გამონაკლისი. ისიც ტევ პირველი და ერთი ტელევიზია, ანუ სისტემურად მიდგომა უნდა შეიცვალოს. ანუ ტელევიზია უნდა მიხვდეს მაგას, რომ დემოკრატია ემყარება ინფორმირებულ მოქალაქეს და მედია არის ინფორმაციის გამტარი. მედია ვერ გაუკეთებს ადამიანებს მანიპულაციას. მედიას ევალება, რომ ანუ საბჭოთა კავშირის დროს ვერ შეძლო მედიამ ადამიანების მანიპულაცია, მაინც ამერიკისკენ იყურებოდნენ, ხო? და იქ იცოდნენ, რომ იქ რაღაცა კარგი იყო უფრო მეტად და აქ როგორ უნდა შეძლო? მედიას შეუძლია უბრალოდ საქმე გააფუჭოს იმით, რომ თავის როლს არ შეასრულებს, რაც ევალება ამ დემოკრატიული პროცესის ჯაჭვში და არ მიაწვდის ინფორმაციას ამომრჩეველს იმ განსხვავებებზე, რაც პარტიებს შორის არსებობს. და თუ ამომრჩეველი ინფორმირებული არ არის, ვერ გააკეთებს სწორ არჩევანს და დემოკრატიული მექანიზმი ვერ იმუშავებს და მერე გამოდიან და არჩევნებს აზრი არ აქვს, იძახიან და არჩევნებს რო აზრი მიეცეს ამ ჯაჭვში, ყველა რგოლმა თავისი ფუნქცია უნდა შეასრულოს. პარტიას უნდა შეძლოს შინაარსი, მედიამ უნდა გააავრცელოს ეს შინაარსი, ანუ ან დააჩელენჯოს ეს შინაარსი, ხო? შეიძლება რაღაც ბოდვაა, ხო? გაზი ხუთეთ რა წყალი უფასოდ, ესეთი ბოდვებიც ხო მოგვისმენია. ანუ ამაზე, ანუ ჩვენ უნდა სისტემურად სწორად აღვიქვათ პოლიტიკური პროცესი და როდესაც ხშირად ვხედავთ ხოლმე აი ფრუსტრირებულ ჟურნალისტებს, რომ აი პარტიებო რაკენით რაღაცა რატო ვერ ახერხებ ცვლილებას, საკუთარ თავსაც შეხედოს თვითონ რა გააკეთეს იმისთვის, რომ პარტიებისთვის, ვისაც შინაარსი არ აქვს, ისინი თქვათ მათი ჩაწევა მოეხდინათ და ვისაც შინაარსი აქვთ, იმათ შინაარსი ეჩვენებინათ, ხო?
anu roli e gari ro, unda matchveno vin ras tavazobs da mere me informirebuli archevani gavaketo. Da, ert-ert-i bolo ce-mi shekitva, Tamar, rogor tsarmogidgeniat, da, rasak itkhis irgliv tsarmogidgeniat opozitsiashchi gaertianeba. Kholod da kholod tsarmomidgenia sakitkhebis mikhedit. Ai magalitat ekha genotsidis temats tan dakavshirebit. Tu shemogviertdeba opozitsiis, opozitsiuri partiebi, chemi azrit es ikneba zalyan kargi da tvitonats tu tavis amorchevolshi daiqeben amis kampaniyas, imitoro es tema ro seriozulad davzrat. Saertashoriso imaze da Ukrainis ambit visargeblot ro chveni mskhverplis 200000 kats ekheba mets kide, kho, ano amden adamians ekheba dafastes da matvis samartlianoba aghdges, istoriuli samartlianoba aghudginot gavertiandet amaze partiebi. Mem goin zan ketulchobili sakmea 250000 devnilis tvis istoriuli samartlianobis aghdgenaze ertoblivi mushaoba. Igive napitsim sajulebi chven utqirdeba pasuxi imaze ro rogor anu ai ras ushvebit am martsajulebas ai murusides ro gavagdebt akhali murusidze ro aro amova saidan vitsit tu sistemuri isini ar sheukmenit kho shemakaveblebi chven napitsim sajulebi migvachne aset sistemur shemakaveblat magat ramiachniat ravi gaguertiandren da tu eg miachniat davamshvidebt khalks auxsnit ro ai chven romovals pirlas și napitim să ajulebi șemova, da, veravin șurizdiebas, vergabeda, șenze, imitoru, șenda, cua secneva, șesa, zlobovaro, napitim să ajulebi, tuton și arcios, miuker, zobelda, martov regim, smosa, martlisime, da, ariknebi. Anu, centu armo, anu, și șebis cultivații, taher, heps, hoes regim, zala, uklebi, șenar, ciunebas, irațional, ruși, șebi, tro, ai, gudian, kaceb, moulen, omi, ikneba, kaleba, kacebat, gadaga, keteben, ikragaca, șurizdieba, da, itreba, oilas, gagat, haubenda, am și șebis, am și șeb, sunda, upasu, hoi, cuen. Upasuhot raționalul de dau visat, acus raționalul azrovne bisunare, imhalchis, ciuncuaze, gadmokwana, șeudot, visat, visi gadmokwana, gadmokwana, șeudziliada, ase gamovacot, mesa media, i culeve de saurov, dito. Cartul Leocnebis, prada sa lui Amorceveli, anu, mesame de cartul Leocnebis, Amorcevelis, Picropstro, cartul Leocneba, arachete, sacmaris, tavianti miznis, anu, eurocau șirși, ca ceuriane vistuis. Ase Picrops, ai culevișe de ghegar, eg mesame de ceamo sa șlelia. Dar mag mesame de ceamo șlit, turcmena zgau centimisas, ro, cvenimosului șemdeg, matuț hovreba, argau aresteba. Da, ma zahona vela paragot. Ravi, ramen vara bune brusui zahi. Kibatono. Da, bolo ce mi se kitwa ikneba, mamu curet tro, magram arșemit liar kitchot, esarist, kvehana molodinșia, candidati statusis minicebis, etteba, schwada schwaseba sebebi tamar, erteti sepa seba aris isrom, șesat lebelia, eurocau șirma, garkoul tilat, garkoul sakit hebze, da, hucios valida, contextist, katvalis cinebit, mainz mianicios, sakartolos candidat. Candidati statuse. Când gvesmis gzaunilebi, ra gzaunilebsats aketebs kartuli ochneba, amboben ro tu mogvaniceben zalyan kargi tu ara da eset problema ar ariso. Tkuen ra molodini gat. Kartulis modalobashi arian, anu chven unda sora chevkhedot problemas. Ismis kholme is ro ragatsa vitom kartul ochneba statusi kidia an kide uaresi ro sabotaj satsqobs, kho? Anu aritmetika kholam kargat itsis 87% a pro dasavluri am kvegnis mosakhleobis, anu kandidati statusi mat Evropashi shesasvelat ki ara zalauklebis shesanarchuneblat sqirdebat. Ubrao sheizleba ver miigon es kandidati statusi da zianis kontrolis modalobashi arian gadasulebi imistvis ro ai ar mokces imitoro oms daiqebden da asa shemdeg, kho? Anu chvenze ar ari opozitsia verapers verizavs ro sakartvelos khelisuflebam kandidatis sakartvelom kandidati statusi miigos da evrokavshirshi gatsevriandes sabolo jamshi rejimis tsvrilebis gareshe. Tvisobrivat antidasavluri rejimit chven evrokavshirshi ver shevalt, es ari gamoritskhuli, ai rogor faktobrivat gamoritskhulia. Statusi sheizleba mogvaniton, magram statusi aks serbetsats, anu chveni amotsana ra ari, chveni amotsana statusi kho sashualeba, sabolo jamshi evrokavshirit sashualeba, ketildgheobis usaptkhobis da tavisuflebis dasamkvidreblat, kho? Da tu chven am sashualebis shedegat evrokavshiris tsevrobas ver miwiqebt da chavchebit sadgats rusul chaobshi, kho khvtebit ras vidakhit, anu am shemtkhovashi sorad unda shepastes es qolaperi. Amito opozitsia amkhri verapers verisavs. Ki sheileba moxtes ise da rejims miatinchon geopolitikuri mosazrebebidan gamomdinare statusi. Sheileba moxtes ese da es namdulat kargi ikneba Bidzina Ivanishvilistvis, imtoro da amshvidebs tavisi amorchevlis im mesamets, romelits pikrops ro Ivanishvili araketebs sakmaris evrokavshirshi gasatsevrianeblat. Magram es ar ikneba chveni problemis gadatsqveta, anu rejimi mainz shesatsvleli darcheba. Imtoro rejimi ari tvisobrivat antidemokratiuli da ai es shirma mat tundats ai am ragatsa socialistebis tsevroba evrokavshirshi da tan ragatsa konferentsiebze sirvili konservativul ragats konferentsiebze da qolaperi kholod am kholod
ნამდვილად ძალაუფლების შესანარჩუნებლად ჭირდებათ და მეტი არაფრისთვის. Ანუ ეს არ არის რაღაცა გზა ევროპისკენ, ეს არის ძალაუფლებისთვის, ძალაუფლების შენარჩუნებისთვის ბრძოლა და ეს სტატუსი არის მათთვის მნიშვნელოვანი. ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია ევროპისკენ ინტეგრაცია და ევროპაში წასვლა და სტატუსი არის ნამდვილად მნიშვნელოვანი ნაბიჯი, მაგრამ ეს ნაბიჯი ვერ იქნება გადამწყვეტი თუ ანტიდასავლური რეჟიმი დაგვრჩა. Ასევე ალბათ მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისითაც, თამარ, რომ ნახეთ, გზავნილები კეთდება შემდეგი: თუ არ მიენიჭა საქართველოს სტატუსი, ეს გამოიწვევს ქართველი ხალხის ერის იმედგაცრუებას და ანტიდასავლურ განწყობებს კიდევ უფრო შეუწყობს ხელს. Ეს ხო შეიძლება შემდეგ არ მინიჭების შემთხვევაში გამოყენებული იყოს ამ მიმართულებით? Mă este șantaj, ho suismi, sano, cartul lui Halki, uci sau cuneari, proda sau lui. Raviți-mi, suhan sa baurbelian, svat, ați devine sa ir tot rixi. Magram, vanu, tu ai trasul da, hei, cartul eris, cu a trasul da, gzaz, da, ganzra, hoaz, da, istoriul, misias, organizat groba, ercelica cida, e mașina cu ea, erti, gadați cu telebit, ai e hlaro, e semian, gian, cartul e psundat euroca și și, cartul e psundat europa și, cartul e psundat da sau leci. Esa se ikneva, miuhe da, vati mi s-a rugurm sudat, moih. Eurocavșiri. Istoriul magalitebitat sesia. Hohtebit rasvizahitanu. Eurocavșirze arari damoki de buli, ginda cargat moixes, ginda sudat, ce înguindome batuare eurocavșiri. Istro, europis, nacilat, ginda cocna. Istro, usaptoeba ginda. Istro, tavisupleba ginda da. Ro amisi, ertadertic, zari, da sau leci integrația. Es cartul mahalh maicis, imitoro tfitonunda. Ese dara imitoro, ichidan eurocavșir ma campete, mista tu armista. Ese tipis, anu, asetan, cartul mahalhis șeurat. Opari. Rodesat politicosi, taurobis metauri, antundat samokalakos, azogadorbis, armomat geneli, zahiro, no, ai echelat tu argamo mi vida, mere cartuele halki, europis gan, vato, europeli agari, neva cartuele halki. Cartuele halki are europeli. Ეს არის ჩვენი იდენტობა. იტალიელიც არის იტალიელი, ნორვეგიელიც არის ნორვეგიელი, გერმანელიც არის გერმანელი, მაგრამ ჯამში არის ევროპელი. ქართველი ზუსტად ასევე არის ევროპელი და ევროკავშირი დღეს გადაწყვეტს, ხვალ გადაწყვეტს ამ საკითხს. მე ჩემს ევროპელობაზე და ჩემს იდენტობაზე უარს ვერ ვაქნევ და დარწმუნებული ვარ, იგივე სიტყვის ნებისმიერ თამოყარა ქართველი აი 87% ვისაც ჩვენში ევროპაში უნდა. ჩვენ ვართ ევროპელები და ევროპა რო სხვანაირად გადაწყვეტს, ჩვენი იდენტობა ამით არ შეიძლება. Ეს ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის.